მოგესალმებით ქალბატონო ნინო. მადლობა რომ დამთანხმდით ამიერკავკასიაში პირველ ქორეოგრაფიულ ინტერვიუზე. მადლობთ რომ ასე აქტიურად მონაწილეობთ ფასების რეგულირების კომისიაში და თქვენთვის ესე ძვირფას და მდიდრულ დროს უთმობთ ვიღაც ღარიბებს. არის წინსვლა? აურავე ოჯახი თითქოს ღარიბი დახმარებას მდიდრებისგან ითხოვს. აუ, რა გაუჭირდათ ესეთი? ეს თავი ძალიან ბევრს ფიქრობს. აუ, ტვინზე ნაოჭები არ გაგიჯდეთ? არ ვარ შეჩვეული, ყველა მიცის, ვინც მიცნობს. ვინც არ გიცნობთ, იმათაც იციან ნინო. კვერცხი გაიაფთა, ბენზინი გაძვირდა, ძალიან დამღალეს მგონი. რა უგულო სოციუმია? ამათ გადამკიდე დღეს საერთოდ ვეღარ ავსქროლე ტელეფონი. ნინო, თქვენი ჰუმანურობით ხალხს ნუ ახეირებთ, თორემ ყორის სტილის ამბავი ხო იცით? აუ, არა რა მოვიდა. კაი, და აწმყო გეიმედებათ? რას იძახი? აწმყო ტკბილია. ტკბილი ჩიზქეიქივით? მომავლის რუტინა უკვე გაწერილია. გულიდან ლოდი მომეხსნა. ბათუმი დაჯავშნილია. ბათუმში რატო ისვენებთ? ბუდობი მინდოდა თურმე დაბომბილია. უიმე, არ ეზარებათ? ცხოვრება მშვენიერია. ნუ ეგრეც ვერ ეტყვი. ვისაც ვიცნობ ირგვლივ ყველა ბედნიერია. ძალიან ცოტას ხომ არ იცნობთ? ღია კაფეტერია. პარლამენტის ლაუნჯს გულისხმობ? რა ჩემი ბრალია თუ ღარიბი მშიერია. ხო, რა ვიცი, შევიდნენ და ჭამონ. კვერცხი გაიაფთა, დენი კი გაძვირდა, სულ რაღაც კაპიკებით. ამათ ვერ შეაგნებინებთ. iPhone 17 Pro Max-ი მეტი ღირს პირადი დაკვირვებით. როგორი დაკვირვებული თვალი გაქვთ? თანაც ორი. ცოტათი უხერხულია. ჩემი ცეკვა არ მოგწონთ? მდიდრები ღარიბზე დროს რომ კარგავთ რთულია. ღარიბებს მდიდრული ცხოვრება მარტივი გქონიათ. ხო იცით, დრო რომ ფულია. ძალიან ბევრი დრო გქონიათ ნინო. დარაბებს მიღმა ხომ უკვე გაზაფხულია. კი, ბუნებაც თქვენსავით ყვავის. ცხოვრება დიდებულია. ანუ ძალიან კარგად ვცხოვრობთ. ხო არ მეხედავები, მაგას ვამბობ აბა რა. ძალიან მექორეოგრაფიულებით ნინო. გადაცემის სპონსორია PSP. ყველაფერი რაც თქვენს ჯანმრთელობასა და სილამაზეს სჭირდება. PSP. ჩემი ოჯახის აფთიაქი. პინექსი. 1 კილოგრამი ამანათი ჩინეთიდან 8 დოლარად. მიწოდება 5 დღეში. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45.